ხალხმა მიგვიღო, მაგრამ სახელმწიფომ არა. Გვიყვებიან ახალციხეში საბარგო სადგურზე მცხოვრები დეპორტირებული მესხები, რომლებიც სამშობლოში 2007-10 წლებში დაბრუნდნენ. მათი უმეტესობა დღესაც საქართველოს მოქალაქეობის გარეშე ცხოვრობს, რაც მთელ რიგ პრობლემებს უქმნით. Სტატუსის არქონის გამო ვერც სახელმწიფო პროგრამებით სარგებლობენ და ვერც სამსახურს შოულობენ. Უმეტესობა სამუშაოდ და სწავლის გასაგრძელებლად თურქეთში მიდის. Თავარი მოქალაქეობის არქონა. Ბავშვები სწავლობენ და ატესტატს ვერ იღებენ სკოლიდან. Თუ მოქალაქეობა არ გაქვს, ესეც არ გაქვს. Მოქალაქეობა რომ არ მაქვს, საქართველოში ვერ მუშაობ. Როდესაც სამუშაოზე მიდიხარ, გეკითხებიან მოქალაქეობა თუ გაქვს. ეუბნები რომ არ გაქვს და არ გასაქმებენ. Ეს პრობლემაა. Მაგალითად დღეს უფროსი შვილი სამუშაოდ თურქეთში გავუშვი. Ენისა და კანონმდებლობის არცოდნის გამო დეპორტირებული მესხები ხშირად სამართლებრივ პრობლემებს აწყდებიან. Მაგალითად, სულეიმანოვებსა და ფაზლიევებს მშენებლობის უნებართვო და წამოწყების გამო დაჯარიმება ემუქრებათ. თაზაგულ ფაზლიევა ფიქრობს, რომ სახელმწიფო მათ პრობლემებს შეგნებულად უქმნის. Თუ არ ვუნდივართ, რომ აქ ვიცხოვროთ, კომპენსაცია მოგცენ. იყიდონ ჩვენი სახლები 100,000 დოლარად და ყველა წავალთ. მოგცენ კომპენსაცია იმისთვის, რომ ჩამოვედით. 10 წელია ვიტანჯებით, ყველა ჯერზე სახელმწიფო რაღაცას იგონებს. ხალხთან არ გვაქვს პრობლემა, მხოლოდ სახელმწიფოსთან. სამცხე-ჯავახეთში მცხოვრები 50 დეპორტირებული მესხი ოჯახიდან რეპატრიანტის სტატუსიან საქართველოს მოქალაქეობა მხოლოდ რამდენიმეს აქვს. Როცა მოქალაქეობა გაქვს, თითქოს საქართველო უკვე შენი სახლია. არ აქვს აქ სტუმრად გრძნობს თავს. Გვეუბნება თურსუნ თემიევი, ერთ-ერთი მათ შორის, ვინც მოქალაქეობა უკვე მიიღო. Პირადად მე არაფერი პრობლემა არ მაქვს და ყველა კარგადაა განწყობილი ჩემს მიმართ. Როდესაც მოქალაქეობა მივიღე, ყველაფერი მოგვარდა. Ადგილობრივ ხალხთანაც კეთილმეზობლურად ცხოვრობთ, როგორც ერთი ოჯახი. საქართველოს მოქალაქეობის მინიჭების აუცილებლობაზე სახალხო დამცველის ბოლო ანგარიშიცაა საუბარი. ანგარიშის თანახმად სახელმწიფო ვალდებულია დააჩქაროს რეპატრიაცია, რითაც ევროსაბჭოს წინაშე აღებული ვალდებულებაც შესრულდება და ისტორიული სამართლიანობაც აღდგება.